ევოლუციური ბუნება თვითონ ის, რომ ავტორის ტექსტი სცენურ სივრცეში უნდა გათამაშდეს, მედიც სიტყვას ეთხოვს. პლაკატურობასაც არ გაუუგეს. ბრეხტი გავიხსენოთ თუნდაც. რადგან პლაკატურობაც ერთგვარი თამაშის წესია. თეატრალური პირობითობის ქმედით დასანახსოვრებელი შთამბეჭდავს სულაც ყვაძლებს. ანტიკური ხანიდან დღემდე ასეა, ასეც დარჩება, ვიდრე თეატრი იარსებებს. თამაშის წესი განაპირობებს, თამაშის წესი მოიყოლებს სიტყვას, რაც ორგანულია ამა თუ იმ ხანის ესთეტიკური გრძამსისა თუ მსოფლმხედველობრივი პოზიციის მქონე თეატრის ენობრივი ქსოვილისთვის. დიდმა დრამატურგებმა თავისი თეატრის შექმნას ვერ შექმნიდნენ, რომ არა სამყაროს თავისებური მსოფლმხედველობრივი გააზრება, თავისებური გზნობათა ბუნება, თავისებური თამაშის წესი, რამაც ამ თეატრალური მიკროსამყაროსთვის ნიშანდობლივი თავისებური სამეთვალო ენა დაამკვიდრა. ჩეხოვმა მინიმუმამდე შეამცირა მანძილი, შეიძლება ითქვას, ზღვარიც კი მოშალა პროზაულ ენასა და დრამატურგიულ ენას შორის. მისი პიესები შესანიშნავი პროზაული ნაწარმოებებით გვაკითხებს თავს, მაგრამ ჩეხოვმა როგორც დრამატურგმა უაღრესად ზუსტად გაიაზრა სცენური ამბავი, თემა და გმირები, დრამატურგიული ღერძი, რომელზეც ვითარდება რეალისტური, დრამატული ისტორია და ამის წყალობით, ესე იგი პროზასა და დრამატურგიას შორის წაშლილი ენობრივი საზღვრის შედეგად შექმნა თავისი ჩეხოვის თეატრი. შეგნებულად მოვიტანეთ ჩეხოვის მაგალითი. იმის ხაზგასმულად დამჭირდა, რომ პროზა და დრამატურგია სპეციფიკური ბუნებისა და განმავლობის თავისებურად ეტყობა სიტყვას. უკეთ რომ თქვათ, თავის სიტყვას ეძებს, თავთავის ენობრივ ქსოვილს ქმნის. სწორედაც ენობრივი ქსოვილის მაქსიმალური დაახლოება შეძლო ჩეხოვმა და ამით მოახერხა თავის თეატრის დაარსება. სამხრეთელები ჩვენი შინაგანი ტემპო რიტმისთვის ცოტა არ იყოს მოსაწყენია, დუნეა ჩეხოვის დრამატურგია. მოსაწყენი და დუნე კი იმ ნიშნითაა, რომ ჩეხოვის გმირები ხშირად მსჯელობენ. შინაგანი მდგომარეობის გადმოცემას პროზაულ რიტმში, პროზისთვის დამახასიათებელი დეტალიზაციით ახდეնում. მოვლენებიც ნელა პროზაულ რიტმში მწიფდება თითქოს. ესაა ამ დიდებული მწერლისა და დრამატურგის სამყაროს შემადგენელი. ეს რიტმიკა, ეს გზნობათა ბუნება, ეს ენა. და თუ კი გეყო მოთმინება, თუ კი როგორმე მოთოფე შენი სამხრეთული ტემპერამენტი, თუ კი მიყევი ამბავს აუცილებლად ეზიარები კიდეს დიდ ლიტერატურას, ჩეხოვის დრამატურგიას, რომელიც გმირების ფუნქციური დატვირთვიდან ძიავანი თემის გლობალური გაშლიდან ალუგლის ბაღი ესაუბრება მარადიულზე, ზოგად საკაცობრიულზე, ავტორისგან მტკივნეულად განცდიძე. კეთილი ჩემო შადინა, და რადგან გაგაფრთხილე უკვე მინდიზმის ერთი რიგითი წარმომადგენელი ვარ, ესე იგი წერილს წერილ როგორც მინდა მეთქი, პროზაული და დრამატურგიული ენობრივი ქსოვილის მწირნი მოხილვას პირადი ცხოვრებისეული ამის გახსნებით განმოგვწვა. ახალგაზრდულ ასაკში შეიძლება ითქვას, ჯერ კიდევ ბიჭობაში დამაკავშირა ბედმა რეჟისორ გოგა თავაძეს. ბედნიერი ბილეთი დადგმული იყო რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე. აღდგომა გაუქმებულ სასაფლაოზე მქონდა ახალი დაწერილი, დამირეკა ტელეფონით გამეცნო. შეხვედრა დავთქვით რუსთაველის თეატრის წინ შევხვდით. მერე როგორც ჩვენი ახალგაზრდული შემართება და მამაპაპური წესი მოითხოვდა, რესტორან დურუჩში გავეშურეთ უკეთ გასაცნობად პიესაზე სასაუბრო. პიესაზე რა და როგორ ვისაუბრეთ, სიმართლე გითხრა აღარ მახსოვს. ის თავისას ერეკებოდა, მე ჩემსას ვერეკებოდი. ღვინოს სვამდით მოწყურებულად და თავდაუზოგავად. დილით დამიკავშირდა. გაფიცეთ ყველაფერს, ვინმეს თუ ეჩხუბეთ გუშინ, გითხრა. არამედ კი რაღაც არ მახსოვს უპასუხო. ერთმანეთშიც არ გვიჩხუბიაო? რატომ უნდა გვეჩხუბა?
რაშია მეთქის საქმე. აღმოჩნდა, რომ პიჯაკის მარცხენა სახელო ჰქონდა გახუნებულ გადაგლესილი. წინა საღამოს გახსენებას შევეცადეთ. თვითონ იაზრა შემდეგ. გოგა მაღიდგინა გონებაში, რესტორნიდან რომ გამოვედი, თავქვე დავეშვი. მე გოგაზე მაღალი ვარ, მის მხარზე ხელი მქონდა გადახვეული. ასე ერთ საღამოში გაზმაკაცებულები ჩამოვბოლდიალდა და სტელას ბაღის კედელი რომა, როგორც ჩანს, იმაზე უხახუნა პიჯაკის სახელი. ბევრი რამ მომცა გოგასთან ერთობლივმა მუშაობამ. უპირველეს ყოვლისა, ეს გოგა თავაძე ახლა არის ქუთაისის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი, როგორც მერაბ თავაძის შვილი. უპირველეს ყოვლისა, სიტყვის დაწმერთვის, სცენური სივრცისთვის ქმედითი სიტყვის ძიების გამოცდილება შემძინა. უშველებელ პიესებს წერდი იმხანად. ხო და მივხვდი, რომ აზგვერდიანი პიესა რეჟისორმა 30 გვერდამდე დაჰყავს. ეს უნდა მესწავლა, ამასაც მივხვდი. დიდი მადლობა ამისთვის გოგას. აღდგომა გაუქმებულ სასაფლაოზე და იქ, სადაც გვარად მოედინება, გოგა თავაძემ დადგა რუსთაველის თეატრის დიდ სცენაზე. თამამად ვეთქვი, შესანიშნავი სპექტაკლები იყო. რეჟისორთან ტექსტზე ერთობლივი მუშაობის რეჟიმი დრამატურგის პროფესიული განვითარებისთვის აუცილებელი ატმოსფერო აღმოჩნდა ჩემთვის. პოსტსკრიპტუმის მთავარ სათქმელს მიუახლოვ პროზაული და დრამატურგიული ნაწარმოებების ენობრივი ქსოვილი. ის დროა ცუდი დრო, უკიდურესი გაჭირვება. მე პროზაში ვარ თავქვეხიანად გადაშვებული. ვატყობ თანაც რაღაც უნდა ვიყო, სარჩო მოვიყო, ოჯახია გამოსახული. პროზას პურის ფული ვერ მოაქვს. გავიხსენე, რომ დრამატურგია მიჩენდა საკულტურო სასარს. გოგას დავუკავშირდი, იქნებ რომელიმე თეატრი ახალი პიესით დაინტერესდეს, რომელსაც შენ დაგდამეთქე. რუსთავის დრამატული თეატრისკენ ავიღეთ გეზი. ჩავედით, მოვილაპარაკეთ, შეუდექი მუშაობას. აი მაშინ ვიბრძენ შადო, რამდენად სხვადასხვა ბუნებისაა პროზა და დრამატურგია. ჩეხოვიც არ მიხსენებია თუილად. ის სიტყვის დიდო სტატი იყო. ძალიან რთულ ამოცანას გაართვა თავი. პროზის ენობრივი ქსოვილი ორგანულად შემოიტანა დრამატურგიაში. მე კი ვერადავერ მომიხერხდა ამ ამოცანის გადაჭრა და რადგან იმხანად პროზის პოემი ყავდა, პიესა დამიმზადდა. უფრო ზუსტად რომ თქვა, დრამატურგიულ კალაპოტს ასწდა ტექსტი. გოგას ჩემი ნაცნობი მივაწოდე, რამდენიმე დღის შემდეგ შევხვდით. მის გამომეტყველებაზე ვიბრძენი უიმედოდ რომ იყო საქმე. სიმართლე გითხრა, ეს დიდი ეჭვი მქონდა ამას. დიდხანს არ გვისაუბრია, აზრიც არ ჰქონდა ჩასწორება გადასწორებას. ახალი პიესა უნდა დაწერილიყო. აუხსენე ჩემი მდგომარეობა. თხოვე 10-12 დღით შემიგედრე, იქნებ ჩვენი საუბრები დამეხმაროს. ამან დამიბრუნოს მეთქი ენა, რომელსაც თეატრი იღებს. გოგას ბაბუისგან დანატოვარი 3 ოთახიანი ბინა აქვს ნავთულში. იქ მივიღო. დავიწყეთ მოვთები, ვსაუბრობ თეატრზე. ვეჩალიჩებით სამყაროს, რომელიც ორივეს დაგვაინტერესებდა. ვსაუბრობ თემაზე, პრობლემატიკაზე, ქმედით სიტყვაზე. დილით ისევ განვაგრძეთ საუბრით. გოგა თავის საქმეზე წავიდა. დავრჩი მარტო. ღია ლოჯიაში მოვიმკვიდროვე სამუშაო სივრცე, ზაფხული იყო. ქვრიტები სტუმრობდნენ ხოლმე გოგას ღია ლოჯიას. არსად არც ერთ უბანში მინახავს ამდენი გვერდი. მოვშინაურდი მათ, არ მიფრთხიან, არც მაწუხებენ, დავიწყე წერა. რაღაცას დაემსგავსა თითქოს. საღამოსკენ დაბრუნდა გოგა. წავიკითხეთ, ვიმსჯერდეთ, დავლიეთ ცოტა, მოზონილი. ვატყობ, თანდათან შევდივარ ფორმაში, თეატრს ვიბრუნებ ჩემს თავში. წერისა და მსჯელობის ყოველდღიური რეჟიმი დავიწესეთ. ისიც ძალიან თბილად მახსენდება, გოგა რომ მამარაგებდა ღვინით, რაც მუშაობის შემდეგ ჭირდება ხოლმე. ერთხელ მახსოვს, შტოფით მომითრეა ღვინო, რომელიც ახლობელს გამოვარდა. ჩემი არ იყოს, ისიც ქესეტად იყო, ტაქსის ფული არ ჰქონდა.
მეტროთი იმგზავრა თურმე. გასახსენებელი მართლაც ბევრია იმ 10-12 დღეში, რაც პიესას საღამოს ბაღში როგორც ფერად სიღრმეში დასჭირდა. ხანდახან ისეც მომხდარა, რომ ღამით გამჩენია იდეა. წამომდგარა, გოგა გამიგვიძებია და ისიც წარშეუხლილდა, მზადყოფნით ხდებოდა ამ ამბავს. თავს მოიწესრიგებდა, პირზე წყალს შეისხამდა, გამოცოცხლდებოდა და ისევ მსჯელობდით ამა თუ იმ ეპიზოდზე. გმირებზე, თემაზე, თეატრის ენით მოსათხრობ ამბავზე, რომელმაც ორივე აგვაფორია, ორივე შეგვიყვა. დადგა გენერალური ჩიტკის დღე, წინა საზეიმო განწყობა გვაქვს. აქამდე მოვიდა საქმე. თითოეული ეპიზოდი გამოწვეულთა, გამოძიებულ, გათამაშებული. საერთო შედეგი უნდა დავინახოთ. დავიკითხეთ. პაუზა, მოლოდინი, გოგა მეუნება, რაღაც აკლია მგონი. რა ვეკითხეთ? პაუზა, მოლოდინი და იქ მეუნება. მივხვდი, კულმინაციაა გასამძაფრებელი. როგორც კი კულმინაცია ახსენა, იმ წამს დავინახე, შიგნიდან ვიგრძელი, რაც უნდა გამეკეთებინა. ამბის აგების 5 საფეხურზე შემდეგ წერილში მოგწერ. პრინციპში ჩვენ უკვე ვისაუბრეთ მართლა. არა კიდევ ყოველდღე უნდა ვისაუბროთ, როცა შევხვდებით. მერე ვუთხარი. იცი რა გოგა, ახლა წადი მარტო დამტოვე. როცა დაბრუნდები, დასრულებული პიესა დაგხვდება. ამ პიესის მთავარი გმირი მეძავი ქალია, კესო ჰქვია. უფრო განზოგადებულად თუ ვიტყვით, პიესის მთავარი გმირი მონური არსებობა, მონური ფსიქიკა, რაც სხვადასხვა პერსონაჟს უჩენს წადილს ვიღაცა მაგინოს, რომელიმე უცხო ენაზე შეურაცხყოფს ისინი. მეძავს აკითხავენ ლექსიკონებით, ვინ რუსულად სთხოვს გინებას, ვინ ინგლისურად, ვინ თურქულად, იტალიურად თუ იაპონურად. აპატიეთ შვილებო, რუსული იო და ინგლისური ფოქიუ ვიცოდი. სხვა ენაზე როგორ ილანძღებიან არა. გადავწყვიტე ენის სიზუსტეს არ გამოვდევნებოდი. რაღაც ენა შემექმნა. ჟღერადობით მიმსგავსებული, იტალიურს, თურქულს, იაპონურს და ასე შემდეგ. ენის სიზუსტე არაფერს მომცემიება. მთავარი სხვა რამ გახდა. სიტუაციის მომწიფება. ყველაზე მნიშვნელოვანი კულმინაციური ეპიზოდის დატვირთვა ქმედითი სიტყვით. თავს უფლებას მივცემდა კესოს მონოლოგს შემოგთავაზოთ, რომელიც იქცა კიდეც პიესის კულმინაციურ ნაწილად. კესო ამგვარად იხმობს თავის კლიენტებს. კესო. აი რას ნიშნავს, როცა პატარა ქვეყნის ერთი წესიერი მეძავი ხარ. აუცილებლად პოლიგლოტს გაგხდია. მერე მთელი ხმით. ლოთებო, მოძალადეებო, ქრონიკული უიღბლობით შეპყრობილები. მომიტანეთ ყოფილი ვარშავის ხელშეკრულების წევრი ქვეყნებისა და ნატოს წევრი ქვეყნების ლექსიკონები. მოთხოვნილება გაჩნდა ამ ქვეყნების ბილდსიტყვაობაზე და შოლცზე. შოლცმე ბალიშის ქვეშ შევინახავ, რათა მუდმივ მზადყოფნაში ვიყო. გაინძერით თუ გინდათ პენსია, გამაგრილებელი და ალკოჰოლური სასმელები, ზესუმზირის ზეთი, ხორბა, ნავთი, ყავა. ქათმები, თუ გინდა ტაფამწვარი და პამპერსები თქვენი შვილებისთვის. ღმერთო, რამდენი სჭირდება ადამიანს, ჭკუიდან შეიშლება, საწოლზე გაიშოდება. ყველას ვიღებ და გეფერები, ვიწყებ. პაპკო ხრუშტო, ფოქიუ მადა, ტვაიუ მამკუ ზმუტო ზლენი, პიდოვინა სოლოჩა, პერსიკ პუპკა, მამა შმაილაკ ჯავასტანი, შვაინე ცახტუნ გვაინი, კასაპატა, პანასტიკოს. სიმართლე გითხრა, მეუხერხულება მაგალითის მოყვანა საკუთარი პიესიდან. იმასაც აქვე აღნიშნა, რომ რაღაც განსაკუთრებულსა და სამაგალითოს ავციტები. უბრალოდ ჩემი ცხოვრების ერთ ეტაპს ვიხსენებ, როცა ხელიდან გამისწრდა თეატრისთვის ორგანული ქმედითი სიტყვა და მეგობრის სწავლობით ისევ მომიხერხდა ჩემს არსებაში მეუძნო თეატრის ატმოსფერო, თეატრის ენობრივი ქსოვილი. რადგან ამ პიესაზე დავიწყე საუბარი, იმასაც გეტყვი, რომ როგორც სტულას წაუკითხეთ. გადაწყდა კიდეც პიესის რუსთაველის თეატრში დადგმა, მაგრამ იმხანად ბათუმის დრამატული თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელად დაინიშნა გოგა თავაძე.
საღამოს ბაღში როგორც ფერად სიზმარში გოგას პირველი სპექტაკლი იყო ბათუმის დრამატული თეატრის სცენაზე. პირადად ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე ნოსტალგიური მოგონება უკავშირდება ამ პიესასაც და შესანიშნავად დადგმულ სპექტაკლსაც. პოსტსკრიპტუმი ცალკე წერილად მეხსა ჩემო შადო. იმედია მომიტევები. თემა ვრცელია, დასაფიქრებელ გასახსენებელიც არაა ცოტა. როგორც ზემოთ მოგწერე შემდეგ წერილში ამბის აგებაზე შევეცდებით შენერული ხედვის ჩამოყალიბებას. ენობრივი ქსოვილის დარად ამბის აგებაშიც მნიშვნელოვანი შემოქმედებითი ამოცანები ხვდება ავტორს. ხო, ამ რის თქმა უნდა, ჩემო მეგობრებო, მე მგონი კი ჩამოვაყალიბდი აქ, მაგრამ კიდე ერთხელ რომ გავიმეორებთ. თუ ქმედითი სიტყვა არ არის, ქმედიც ხოვდებით, რასაც გულისხმობ. იმ სიტყვას ვერ იჭერს მაყურებელი. სხვანაირი სიტყვა ჭირდება პიესას. აი ეს არის მთავარი ამოცანა ჩვენი. და ამასთან დაკავშირებით ძალიან მინდა რომ რამე ეტიოდი დაწეროთ. ძალიან კარგი, შენს დაწერე. არის 5 საფეხური. პირველი არის ექსპოზიცია. შემოიტანეს ტოპების სცენაზე. ანუ რაღაცა ინფორმაცია შემოიტანეს, რომელიც მე აფიქრდება. მეორე არის კვანძის შეკვლა. ანუ ის ტოპები ჩახმახ გაჩხარდა. აიწია იმან ტემპერატურა. მე არის კულმინაცია. ატყდა სროლა. ვიღაცა ან დაიჭრა, ან დაიბრიდა, ან სისხლი დაგვანა. მე არის კვანძის გახსნა. კვანძის გახსნა ძალიან საინტერესოა. აი უნდა აღმოაჩინო რაღაც პარადოქსი და რა ფუნქცია აქვს კვანძის გახსნას. რომ შენ გეგონა რომ ამ ტოპიდან მოხდა მთავარი გაშოვა. თუმცა სხვა ტოპიდან მოხდა. და ამბავი დაატრიალებს რა. ხომამი და მე არის წერტილი ლოგიკური ფინალი. ექსპოზიცია, კვანძის შეკვლა, კულმინაცია, კვანძის გახსნა, ფინალი. ამბის აგების 5 საფეხური. ერთი შეხედვით უმარტივესი წესები, რათა მკითხველის, თუნდაც მსმენელის ყურადღება მივიპყროთ. ჯერ ინფორმაციით ვაჯერებთ ნაღმავთ ტერიტორიას. რათა შემდეგ ჩვენი შეხედულებისამებრ ავაფეთქოთ ესა თუ ის ნაღმი. ხო, რასაც დაზაბულობის მუხტის ზრდა, კონფლიქტის მომწიფება მოხდება. კონფლიქტის წინაპირობა კონფლიქტს მოიპოვებს. კულმინაციას, დუღილამდე მისულ მდგომარეობას. რის შემდეგაც უნებები ცხრება, მაგრამ მონათხრობი სრულიად სხვა რაკურსით წარმოსდება ჩვენს წინაშე. მარტივად რომ თქვა, თურმე იმ ნაღმის აფეთქებას კი არ გამოუწვევია ნებათაღულა ჩვენ რო გვეგონა. არამედ სრულიად სხვა ნაღმი აფეთქებულა. და ბოლოს ლოგიკური ზუსტი წერტილი. ამბის დასკვნითი აკვდი, ფინალი, სულ ესა. ერთ წინადადება შეიძლება მოხდეს, მაგრამ ძალიან რთულია. მართლაც მარტივად გამოიცქება ერთი აბზაცი დასჭირდა იმის გაშიფრვას, რაც დრამატურგის წერლის ხელობის არსს და არსს, ამის თხრობას, კითხველამდე ამის მიტანას გულისხმობს. ერთ-ერთ ინტერვიუში მარკესი სტუდენტებთან შეხვედრას იხსენებს. თუ არ ვსწრებით ფიდელ კასტროს მიწვევით სტუმრობდა ხავანის უნივერსიტეტს, სადაც ძალიან საყურადღებო, ნიშანდობლივ დეტალზე ამახვილებს ყურადღებას. წერალი ამბის ისტორიის გადმოცემას სთხოვდა ახალგაზრდებს, ნამუშევრებში კი სქემებს გადააწყდა. როგორც მარკესი აღნიშნავს, მას ამბის ატმოსფერო აინტერესებდა, დამჭკნარი ვარდის შეგრძნება თუნდაც. რა მართავს ამბავს, საიდან იწყება ამბავზე ფიქრი. მარკესისთვის დამჭკნარი ვარდი, ესე იგი ატმოსფეროა უმთავრესი იმპულსი. ოხერვისთვის ინსპირაციის წყარო რომელიმე მოქნილი სახალისო თუ ლირიკული სიუჟეტია, რასაც პანჯერაზე მიხატულ ყვითელ ფოთლამდე მიჰყავს ხოლმე ამ ტიპის მწერლები. სიუჟეტი და ამბის აგების 5 კომპონენტი ზოგ შემთხვევაში პირველი ეხმარება მეორეს, ზოგ შემთხვევაში პირიქით.
მეორე პირველს. და რადგან პირადი გამოცდილები და ვცდილობ რაღაცების გახსენებას, ჩემი ცხოვრების რამდენიმე ეპიზოდს მოვიგონებ. არ თუ ვერ ვარ სიუჟეტური მწერალი, სიუჟეტი ჩემთვის უღრანი ტყეა. ამბის აგების 5 წესი კომპასი, რაც სიუჟეტური უღრანიდან გამოღწევაში მეხმარება. კონკრეტულ ისტორიულ მასალაზეც მიმუშავე, სადაც ერთი შეხედვით არსებობდა მზრა სიუჟეტი, მაგრამ ამ შემთხვევაშიც კი სხვა იმპულსებით ვიყავი მართული. დამთხოვა შედგა ჩემს შინაგან იმპულსებსა და მზრა სიუჟეტს შორის. ეს იყო და ეს, ამაზე მინდა გვიანო. დავიწყოთ მზრა სიუჟეტით. ქართლის ცხოვრებაში ამოვიკითხე მეფე ასპაგულისა და მისი მხოლოდ ჩობილი ქალიშვილის, აბეშურას ისტორია. წინა ქრისტიანული ხანაა ჩვენთვის. ასპაგულმა ხიფათი იგრძნო სპარსეთიდან, ჩრდილოეთ კავკასიაში ეგულებოდა მოკავშირეები. იქით გაიჩქარა მაშველი ჯარის შესაკრებად. ქალიშვილი კი მცხეთაში დატოვა. მეფე გზაში გარდაიცვალა, სავარაუდოდ მოწამეს. ასპაგულის სპასმეტმა მაიჟანმა სპარსთა მორჩილებისკენ მოუწოდა ხალხს. შედგა პოლიტიკური ქორწინება. ქალიშვილობაში ფეხშეძმული აბეშურა სპარსთა მეფის ქასრეს ვაჟზე 7 წლის მიხრანზე დააქორწინეს. სპარსელებმა ჰეგემონია დაიკარნონეს ქართლში. 8 წლის შემდეგ, ესე იგი, როცა მიხრანი წამოიზარდა, გარდაიცვალა აბეშურაც. არც თუ უმიზეზოდ ალბათ. მიხრანის მმართველობა მყარი და კანონიერი იყო. აბეშურას ფუნქცია ამოწურული. ამით დასრულდა ფარნავაზიანთა დინასტიის მეფობა. აი ეს ამბავია მოთხრობილი ქართლის ცხოვრებაში. მართლაც შეუცნობელია გზანი უფლისანი. სპარსელთაგან თავსმოხვეული ქორწინების წყალობით გამეფებული მიხრანი ხანდაზმულობაში იმ მირიან მეფედ იქცევა, წმინდა ნინოს ნახატაგებ ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად რომ დაამკვიდრებს და პოლიტიკურ ორიენტირს დასავლეთისკენ გადახრის საქართველოსთვის. იმ მირიან მეფეზე ლაპარაკი. სახელოვანი დინასტიის მკვდრმა, სისასტიკე და ღალატი, მხოლოდ დარჩენილი აბეშურას სასოწარკვეთილი მდგომარეობა. იმ გმირთა პირადი მიზნები და მისწრაფებები, ვინც პოლიტიკური ქორწინებიდან ელოდა სარგებელს და მათი შემდგომი ბედი, ახალი რელიგიის სიახლოვე, სცენაზე რომ არ გამოჩენილა ჯერ, მაგრამ პროტესტში იკითხება უკვე. ქართლის ცხოვრების ერთგვერდზე მოთხრობილი ისტორიაში მართლაც ბევრი რამ იკითხებოდა პროტესტში. თავისთავად იყო საინტერესო. მაგრამ რომ არა ჩემი შინაგანი იმპულსების წინაპირობა, რითაც იმხანად ვიყავი შეპყრობილი. პიესა აბეშურა ფარნავაზიანთა უკანასკნელი დედოფალი არ და ვერ დაიწერებია. ახლა იმპულსებზეც ვთქვათ, ვერ გააზრებულ სახეებზე, გამოსავალს რომ ესწრაფოდნენ ჩემგან და ამ პიესაში ჩამესახდნენ. მინდა არ მინდა ისევ მიწევს სულ დროში დაბრუნება. ნეტანა რას ნიშნავს კარგი დრო, ესეც არ ვიცი სიმართლე. მოკლედ ის დროა, როცა არ დაეძებ, ვინ გეპატიჟება აქეთ თუ იქით. მთავარი სხვაა, როგორმე სულ დროს დაუსვა. თუ დაემალო. გეგონება არსებულ სინამდვილეს კუკუ დამალობანას ეთამაშებია. უფრო ზუსტად რომ თქვა, სასმელს ჩავუდექი კვალში, ალკოჰოლს მივყევი. ორკაცთან ერთად აღმოჩნდი გორის რაიონის ერთ-ერთი სოფლის სახლში, რომელსაც ვერც უპატრონოს დაარქმევდი და ვერც სანთანადოდ მოულეცი. მასპინძელი ერთ-ერთი ამორიდან თბილისში ცხოვრობდა. მამა პაპისეულ სახლს დროდადრო აკითხავდა. სოფელში წასვლაც უცაბედად გადაწყდა. დასალევად მეპატიჟებოდნენ, სადაჯორებსო, ჭოვდნენ. უოცრად წამოტივდით და ეს აზრი. იქნებ იკითხო სოფლისკენ მასპინძელი, ამისტერვით. საქსად დავხედავ ბარემო და ხო, მეორემაც, რატომაც არა, მანქანა და მაგის ჯარია და ხო, მეთქი მეც, ხო, რატომაც არა მეთქი და წავედი. არც ნიქეიფი, არც შემიბერია, მარტივად დავთვევი. როგორღაც მოვეწყდა ხის ტაღზე,
ჩამეძინა იმის იმედით, რომ საპახმელიოც მოვიტოვეთ დილისთვის. გავითენეთ ღამე სოფლის მიტოვებულ და არც მიტოვებულ სახში. დილა ადრიან გაგვეღუზა, თავს უნდა მივხედოთ, გამოვსწორდით. ამ დროს გამოჩნდა მასპინძლის მამა, რომელსაც არ ვიცნობდი. ისიც თბილისში ცხოვრობდა, სახლის დასახედად ჩამოსულები. რაღა ბევრი გავაგზავნოთ ჩემო შალიმან, ოჯახის უფროსის ჩამოსვლამ ჩვენი ნაადრევი აბარგება გადაავადა. იქვე მეზობლად ვიყიდეთ ქათანი. უფროსმა მასპინძელმა ჩიხირთმა გააკეთა სახელდახელოდ და ამან ერთგვარი სოფლური ეგზოტიკის ხიბლის შეზიმა ჩვენს ნაბახუსელ მდგომარეობას. შევექცევით ჩიხირთმას, არყითული ბილდებით, ბუნებრივია სადღეგრძელოებს ვამბობთ. ჯერი ომში დაუყურებლებზე მიდგა. უფროსმა მასპინძელმა მისი ინიციატივითაც გაჟღერდა სადღეგრძელო თავისი მამა ახსენა. და შემდეგი ამბავი გვიარდა. 2 თვის ახალშობილი ყოფილა, როცა მამამისი გაუწვევიათ გერმანიასთან ომში. არც ძმა ჰყოლია, არც და, მამისთვის პირველი შვილი იყო. კაცი პირმშოს მოხდერებია, მხარი მოუშიშვლებია მისთვის. შემდეგ დასხდომია, მხრიდან ხორცი ამოუგლჯია კბილები. იქნებ ცოცხალი ვერ დაბრუნდა და ჩემგან დატოვებულმა ნიშანმა მამამისი გაარსენოს. უფროსმა მასპინძელმა მხარი მოიშიშვლა. გვანახა მამის დანატოვარი. ხელი შეახო ნიშან დამჩნეულ მხარს. თვალებში გულწრფელი ნაღდი ცრემლი ჩაუდგა. ასე ბრძანა იმ კაცის შესამდებარი, ვისაც იქნებ გული უზრუნდა, ცოცხალი რომ ვერ დაბრუნდებოდა ომიდან. სიმხეცია? ალბათ ხო. ალბათ კი არა, უეჭველად სიმხეცია. მაგრამ რაღაც სხვაცაა. ესეც უეჭველად არის. პირველყოფილი, არქაული, სისხლისმიერი, ინტუიციური, სასოწარკვეთამდე მისული იმით, რომ არის და შესაძლოა უყვალოდ გაქრეს. ამიტომაც ტოვებს ყვალს მისთვის ყველაზე ძვირფასი ჩვეულის მხარზე. მას უნდა ახსოვდეს, თუნდაც ასე, ამ გზით, ენით აუწერელი ტკივილით, მაგრამ უნდა ახსოვდეს. სანამ აბეშურა დაიწერებოდა, იქამდე მოვისმინე ეს ამბავი და ძალაუნებურად თავისთავად ამოგვიატა ფიქრი, რომ სადღაც ჩემთვისაც უცნობი ფორმით, მაგრამ აუცილებლად გამოვიყენებდი მას არქაული ატმოსფეროს შესაქმნელად. ერთი წამით წარმოიდგინე, ახლა ჩვენ სინამდვილეში რომ მოექცეს მამა თავის შვილს ამგვარად. ჩვილის დედაც წარმოიდგინე, თავისი ხელით თუ არ მოკლავს მეუღლის, ან პოლიციას გამოიძახებს თუ არა და ფსიქიატრიულს უეჭველად. მეორე ამბავსაც გავიხსენებ, რაც აბეშურაზე მუშაობისას დამეხმარა. მეზობელ კორპუსში ბოლო მე-10 სართულზე 2 შეშლილი დაცხოვრობდა. უცნაური ავადმყოფები იყვნენ. დღის განმავლობაში არ მისდევდნენ. მეცაც გეტყვი, მეტის მეტად კეთილგანწყობილნიც კი ჩანდნენ. ქვებს არ ისროდნენ. იყვნენ თავისთვის, არავის ერჩოდნენ. ჩვეულებრივად აკითხავდნენ მაღაზიას, არაფერს გაფიქრებინებდნენ, მოკლედ რო ვთქვა. ეს დღისით. ღამე ხომ კარგად გახსოვს ის ჩაქუფრული, ჩამწყვილადებული, დვიჟოკების ხმაურით ადადღანებული გულიშემძვრელი ღამეები. აქა-იქ რომ გამონათებულიყო ვიღაც შეძლებული, დვიჟოკის მქონეს ამოქოქილი დვიჟოკით ფანჯარა. და აქა-იქ გამონათებული ფანჯარა მეტად რომ გაგრძნობინებდა მთელი უბნის, რაიონის, ქალაქის, ქვეყნის, მღვიმე, ღირსების დამაკნინებელ უშეღავათო სიგნალს. აი მაშინ ეწყებოდა სიგიჟე. დების სიგიჟის მაპროვოცირებელი კორპუსთან მდგარი მანქანები იყო, ჩემთვის უცნობი მექანიზმი, რაც სიმციმებს ხოლმე მანქანაზე. სიგნალიზაცია ალბათ რა. იმ სიმციმს დასჩხაუდნენ მე-10 სართულიდან. რას გვიწყები, რას გვითვალთვალებ, გაუხრებული, შეჩვენებული, ასეთო და ისეთო. დილსიტყვა უდნენ კიდეც. სწორედ რომ დასჩხაუდნენ და მათი შეშლილი ხმები, მათი ტექსტი, მათი არსებობა მეზობლად აქვე ძალიან ახლოს. შენს გიჩენდა სიგიჟის წადილს, შენს გაგიჟებდა. გზირავდა მრუმე სიგიჟეში.
არ ვიცი რამდენად მომიხერხდა ამ ატმოსფეროს გადმოცემა, რაც ჩემი ცხოვრების ჩვეულებრივი შემადგენელი იყო იმ ხანამდე. მაგრამ აბეშურაზე მუშაობისას ნამდვილად დამეხმარნენ შეშლილი დები. სიუჟეტად შემუშავდნენ, მაგრამ დრო უნდა მომეხელთებინა ჩემთვის, ატმოსფეროს შენებინა. ხოდა წარმოვიდგინეთ, თითქოს ნოეს კორნები ყვებიან ამ ისტორიას. ორი შეშლილი ყორანი. ისიც რომ არ ახსოვთ, რა სქესის არიან, დაყრანტალებენ, იხსენებენ და ვერც იხსენებენ, მაგრამ აქცენტებს მართავენ, ქმნიან ატმოსფეროს, რისი არსებობა სიუჟეტურ ხაზს ეხმარება. შეშლილი დები ორ აყრანტალებულ ქოროდ იქცა ამ პიესაში. რაც შეეხება მხარზე დადებულ ნიშანს, მამამ კბილებით რომ დაამჩნია შვილს. სპარსეთის მეფის ქასრესა და მიხრანის ეპიზოდში გამოვიყენა. როცა ქასრი მცხეთაში ტოვებს მიხრანს, ამგვარად იქცევა ხორცს ამოაბლეს მხარზე. რადგან მიხრანს მუდამ უნდა ახსოვდეს, ვინაა მამამისი, ვისი წყალობით გახდა მეფე, ვისკენ უნდა იცკირებოდეს. მიხრანის მხრის წამლობა აბეშურას იდეა ფიქსად იქცა, მისი ცხოვრების მთავარ აზრად. შეიძლება ითქვას აბეშურას შეშლილობადაც ჯერ კიდევ ვერ გააზრებულ, მაგრამ უახლოებულ ქრისტიანულ იდეად, სისასტიკის სიკეთით წამლობა. ამ პიესის ერთი უხილავი გმირი სისასტიკია. პერსონაჟები ერთმანეთის სიძულვილით არიან შეკლობილი, რაც დღეს ხდება საქართველოში. ერთმანეთისთვის ეძებენ კვლელს, საბოლოოდ კი გაცხადდება, თურმე აბეშურას მოგვდინებისთვის ირჯებოდა ყველა. ზემოთ მოგწერე სიუჟეტური უღრანიდან გამოღწევაში ამბის აგების 5 წესი მეხმარებანია კომპასივით. ერთმანეთისთვის ეძებდნენ კვლელს, სინამდვილეში აღმოჩნდა, რომ აბეშურას სიტყვილს ეშურებოდა. ეს ეპიზოდი პიესის კვანძის გახსნაა. ფინალი აბეშურას ცხედრის კორტნა ორი შეშლილი ყოვლისგან. ამით იმის თქმა მსურს შადო, რომ სიუჟეტი ყოველ შემთხვევაში ჩემთვის ასევე არაფერს ნიშნავს იმ იმპულსების გარეშე, რაც ნაწარმოების ატმოსფეროს ქმნის. ამბის აგების 5 საფეხური კი ხელობის ნაწილია, ხელობის ანი და ხოე, რაც აუცილებლად უნდა იცოდეს, თუ არა და შინაგანად უნდა იგრძნოს ავტორმა. უნდა იცოდეს თუნდაც იმისთვის, რომ მაქსიმალურად გაამკრთალოს საზღვრები. თუ კი ეს მიზანი აქვს, ექსპოზიციას, კვანძის შეკვას, კულმინაციას, კვანძის გახსნას და ფინალს შორის. ბეკეტი ამას ოსტატობის უმაღლეს ნიშნულზე ახერხებს. მისი ამბავი თავისთავად მიედინება. ვერც კი გრძნობს, სად დაიწყო და როგორ გასულდა ამბავი, რომელიც თავის თავთან და გარე სამყაროსთან გაუცხოების შემზარავ სიმარტოვეზე გვიანობს. ბეკეტისგან განსხვავებით, იონესკოს ზედმიწევნით ზუსტად შეიძლება ითქვას ხაზგასმული თვალსაჩინოებითაც აღნიშნავს საზღვრებს ამბის აგების 5 კომპონენტს შორის. რჩება შეგრძნება თითქოს და ბავში აწვევა ფანხარს ფურცელზე და მკვეთრად, მკაფიოდ, ჭარხეთ აცალკევებს ექსპოზიციას კვანძის შექმნისგან, კვანძის შექმნას კულმინაციისგან, კულმინაციას კვანძის გახსნისგან და ფინალისგან. და ასე ამგვარი გაბავშვებით ქმნის გაუცხოების ბუფონადებს. ძალიან ვრცელი თემაა შადო, არც ისე მარტივად ყოფილა საქმე ერთ აბზაცში ჩამოვირაგრაგე. დრამატურგისა და მწერლის ხელობის არსთაარს ამბის აგება. ავტორის ინდივიდუალიზმის გასათვალისწინებელია და მსოფლიოს ჩემპიონატი ფეხბურთშიც 4 წელიწადში ერთხელ რომ იმყოფს ხოლმე ჩვენს თვენს. ახლა ამ სანახაობის ტყვეობა გვერდსა და რადგან ფეხბურთი ვახსენე, ბავშვობის ერთი მოგონება უნდა გაახლოთ. 1970 წლის მსოფლიო ჩემპიონატს გურიაში სოფელ ნიგოიჩში შედგა. პელეს სახელი ეკერა პირზე ყველას. პელე არც კი მეგონა ადამიანი, რაღაც ზებუნებრივ მოვლენად მივიჩნევა. ხოდა ბრაზილია ეთამაშება ჩეხოსლოვაკიას. მოწინააღმდეგე გუნდიც არაფერ შუაში ასმარონ თქვას, მთავარი პელეა. ცოცხალი პელეს თამაში უცხერა.
დაინახა პელემ მეკარე წინრომილო გამოსული და მოედნის ნახევრიდან დაურტყა დაკიდული. მეკარე მახსოვს რა გამწარებული თავგადმუგლეჯილი გააგო და კარისკენ. გურტი ცოტათი ასდა კარის ზელს. პელემ ვერ გაიტანა, მაგრამ მოედნის ნახევრიდან დარტყმული დაკიდული იყო სიახლე, რაღაც არაჩვეულებრივი და დაუწყო. მას შემდეგ ბევრს დაურტყავს მოედნის ცენტრიდან და გაუტანიათ კიდეც გოლი. თუმცა პირველ აღმომჩენი პელია მაინც. ეგ ძალა აქვს გენიალური ინდივიდუალიზმს და ჩვენს ხელობაშიც ხომ ასეა და ასე. ავტორი ლექსი ვეფხისა და მოყმისა თვითმაგვადი გენიოსია. ბუნებრივია არც კვანძის შეკრა გაეგო და არც კულმინაცია, მაგრამ ყველაზე აკადემიურად დააგო ამბავი. რაც შეეხება ამ ბალადის კვანძის გახსნას, დედისგან მოყმის დატირებას და მის ფიქრს წავიდე მეცით მივიდე სამძიმარ უთხრა ჭირისა, ერთ-ერთი ყველაზე შთამბეჭდავი კვანძის გახსნა არაც ამიკითხავს. შთამბეჭდავი კვანძის გახსნა ამეთქი დავწერე. ჩვენს პროფესიაში დღენიადად ტრიალმა, მაშინაც კი როცა ვწერე, სვამ, კითხულობთ, კინოს ვუძღებ. ერთგვარი წიკი ამკიდა შადო. არა აქვს მნიშვნელობა, კარგ წინს ვკითხულობ თუ არა. არც იმას აქვს მნიშვნელობა, ჰოლივუდის დაშტამპული პროდუქტით კვლავ დროს, თუ მართლა კარგ ფილმს ჩაუჯერებ. თავისთავად მეფიქრება, ინფორმაციით რამდენადაა დატვირთული ექსპოზიციური ნაწილი. რამდენად აიწია ტემპერატურამ კვანძის გახსნაში. რა დუბლს მიაღწია ფილმმა თუ ნაწარმოებმა კულმინაციაში. რამდენად მოუხერხდა ჩემი მოტყუება ავტორს, რათა კვანძის გახსნაში გამოცვიფრებინა, სად და როგორ დაესვა წერტილი, რა ჟღერადობისაა დასკვნითი აკორდი. ამის აგების ხუთივე წესი ერთგვარი აკორდებია, ნოტებია ჩემთვის. მთელი ნაწარმოები კი ამ აკორდებისგან შექმნილი მელოდია, სიმფონია, რომელიც მიტოვებს ან ვერ მიტოვებს კომპოზიციული მთლიანობის განცდას. თუ გახსოვს ყოფილების სარეცელზე ქონდა საუბარი, ეს წაგიმიტეთ. მაშინ შემიშნე, კვანძის გახსნით რომ დაგეწყო აჯობებდა. კარგად იცი ჩემო ძმაო, რა მნიშვნელობას ვანიჭებ შენს აზრს. გადაუჭარბებლად, ყოველგვარი მეგობრობის გარეშე ვამბობ, განსაკუთრებული მკითხველი ხარ. ვინც შიგნიდან სიღრმისეულად გრძნობს, იცის პროფესია. ამიტომაც ბევრი ვიფიქრე, იქნებ ვსწრები კიდეც, მაგრამ მაინც ჩემს სკოლაზე დავრჩი. ცხოვრების ამ ეპიზოდსაც გავიხსენებ და გულმოსვენებული მივუჯდები ტელევიზორს. ჩემს მეზობლად გამორჩეული მიწის მხატვარი, კეთილშობილი, ემოციური ბუნების ადამიანი, ვანო აბულაძე ცხოვრობს. მე ვუყურებ. დრო თუ ჩაგვივარდა, ხან მე ხან ის ვიგონებთ ხოლმე თავს გადახდებას, ავად თუ კარგად მოსაგონებს. ერთი ხანი გერმანიაში მოუწია ცხოვრება. ეს ამბავიც იქ გადახდა. ღია მეტროს სადგურთან ეულად აყვავებული ტყემლის ხე დაინახა. ტყემლები დაკრება, შინ წამოიღო. ხომ წარმოგიდგენია რა თოლით უცხებდნენ გერმანელები, მათთვის ტყემალი სარეველახია, გიჟად მიიჩნიეს უეჭვებად. ტყემლის მოხარშვა გადაწყვეტა, მაგრამ მომბალო აკლია. მომბალოს ვერსად გადააწყდა. კინძი, კამა, ნიორი, წვანე ციცაკა, კი ბატონო, რამდენიც გინდა, სადაც გინდა, მაგრამ მომბალო ვერსად. არა და იმ შორეულ გერმანიაში რომ მოიმყუდრო, შენი სამშობლო მომბალო აუცილებელი. ბოტანიკური ბაღი ყოფილა იმ ქალაქში. იქ შეეცნობდა მომბალო რომ შენიშნა ლათინური წარწერით, ინდური ეგზოტიკური მცენარეა. იმერელი კაცია, ბაღდადში გაზრდილი. მომბალოს რა გამოაყოლებს, გაიხედა აქეთ, გაიხედა იქით. იხერხა დრო, მოწყვიტა მომბალო და გამოიჩქარა შინის მუშაობის რაღაც დეტალები გავიხსენე. სხვა მოთხრობა, სხვა რომანი. ჩემგან რა გესწავლება, ამბავი მართავს პროზასაც და დრამატურგიაზე. ალბათ ვერ მომიხერხდა, სულ ჩამოვაყალიბებინა ჩემი შეხედულება. არც გასაკვირია. ძალიან მსევი თემა გახლავს, მეტი ერთ აბზარში ჩამოვიდი. გავყადნიერდი და სიმარტივეს გავაუბრალე იმას,
რაც ჩვენი ხელობის არსთა არსია. მივდიოთ თემას გასახსნელი თავს თვითონ გავახსენოთ.